დღეს ვიმყოფებით მინიატურ საქართველოში, ოზურგეთის მუნიციპალიტეტში, პროექტის პარაგლებში. მე და ჩემმა 11 კლასელებმა გადავწყვიტეთ, რომ შორს არ წავსულიყავით, იმ სივრცეში ვყოფილიყავით, სადაც მთელი საქართველო იმყოფებოდა არსებობს და იქ გვეთქვა რომანტიკოსების ხოტბა დიდება. ანუ რომანტიკოსთა პოეზიით დამთვარი ყავით. და სწორედ მივახციეთ ამას მე და ჩემმა მოსწავლეებმა ჩემი ბავშვების დიდი ძალისხმევის შედეგად. მადლობა მათ. ვისაც გსურთ ჩემ თამბავთა ცნობა, მისწმინეთ ჭირში ფლობა, მისწმინეთ ვითმა ჭმუნვა და თმობა, ურმისგან გულ შეპყრო. მას ჭრეთ პატივი, ვის თმონებს გული, მისთვის გლახგან წირული მაქ მწუხარება ზედაზე დრთული. მარად მე ახლოს წყო, ვისაც გსურთ დასხო. ვუშაგნი ბევრი, თითო სამცველა, ქვანა ნების წარმტაცველა, ხვალ სხვანი მოვლენ მათს გამომცველა, გველი ვეშთება. ვისაც გსურთ დასვა, ლმობითა ვხედავ ყოველ წარმავალთა, მოხუცთა, ბაშთა, ქალთა, გრძნობა რაიმე აღმივსებს თვალთა, დამადენს ცრემლთა ცხარდა. ვისაც გსურთ დასვა, კაცს უბედობა, თუმცა არ სატირე, გარნა არ განსაკუთრება, ამას სოფლისა დიდი და მცირე, არც ცვალებისა მზირე. ვისაც გსურთ დასვა. ვაჰ, დრონი, დრონი, ნაგებნი ტკბარად, წარულტნენ, გახნენ სიზმარე ჩქარად. მე იგივე ვარ მარად და მარად, არსდებ ჟამთა ცვლას, მე იგივე ვარ მარად და მარად. განშორდი მოყვას საცხოვრებისას, არ გიკვირთ ხედავთ კლავცას უმდგარად. მე იგივე ვარ მარად და მარად, არსდებ ჟამთა ცვლას, მე იგივე ვარ მარად და მარად. ლახვედისაგან ესრეთ დასჯილი, იმედოვნებას უწოდებ ფარად. მე იგივე ვარ მარად და მარად, არსდებ ჟამთა ცვლას, მე იგივე ვარ მარად და მარად. იგიცა მელტვის მიბრალებთ ამად, უსასოდ ყოფა ჯობს ყოფა მკვდარად. მე იგივე ვარ მარად და მარად, არსდებ ჟამთა ცვლას, მე იგივე ვარ მარად და მარად. მე ერთ გზის ერთმან ერთს უძღვენ თავი, მასვე ვემონ ვიმტკიცე და მყარად. მე იგივე ვარ მარად და მარად, არსდებ ჟამთა ცვლას, მე იგივე ვარ მარად და მარად. თუ მას საჩემებულ თავს სიმტკიცე, ვიბრალებ რაყივ შვებით მომგვარად. მე იგივე ვარ მარად და მარად, არსდებ ჟამთა ცვლას, მე იგივე ვარ მარად და მარად. საჯეს ყობილმან უწყის ატრფობა, სადაგინდი იყოს მასთან ვარ მარად. მე იგივე ვარ მარად და მარად, არსდებ ჟამთა ცვლას, მე იგივე ვარ მარად და მარად. სიყვარულო, ძალსა შენსა, ვინ არსომე არ მონებს, ვინ არსომე გულსა ტახტად, ოხროას ხარკად არ აქცემდეს. შენგან მეფე მონას ეყმოს, შენგან მრძენი ხილად რებდეს და ბულბულს არად ეძახვის, რომ შენს გამო ვარდს შეყევდეს. სიყვარულო, ძალსა შენსა, ყველი გრძნობს არსებს რაცა, შულსა შენსა ყველა ერჩის ბერი, ერი მეფე ყმაცა, ხელმწიფე ხართ თვითმყრობელი, ტახტი მზა გაქვს გიევსაცა, გულები ყავს ქეშერდომად, ამას მეც ვგრძნობ და თვით სხვაცა. შენის უღლისგან გამოსვლა ნეტა უნდოდეს რადმევის, თუ თქვენ ხართ ნების მიზეზი ხენაც თქვენგან არ გვეძლევის, ნამდვილ კეთილ არს განცხრომა, იგინ უმცოდეს გველევის, მაშა ცუდია თუ მაშ სიბნელეც არს იფერევის. ესე კამარა ძულსაცნობო ყოფილ ტაძარა, სატყვა მეფენი მოწიწები დიდრეკე მუხთა, სათხვდის დიდება მორწმუნეთა ესმოდათ მტკვარად, დაცისა მიმართ გვირგნიდიან ხმანით ფსალმუნთა. დღეს ეს ნაქცევი სახირად მაჩრდილობელი, ხედავს თვის ქვეშე დამჩოკლა დოდენ პირუტყთა, ზოგჯერ ნადირთა, ზოგჯერ მხეცთა და ხანწამბლელი, უნჩაფარებს საქონელთა შორის ძიდულთა. ეს გროვა ქვათა სახეშნილის ოთკუთხედისა, ადგილ არ სადა სავაჭროენ დიდრა წყობილან, სომეხნი მხენი ხელოვანი მომგებლობისა, პირსა ქვეყნისა სამასაკვით ადრე ცნობილან. ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლი გარეუბანში, მარმარილოს წყნარ პირდაპირ საკომენდატო ქუჩის კუთხეში იდგა. ორსართულიანი შენობა კრამიტით იყო დახურული. მას თაღიანი ფანჯრები ჰქონდა და ირგვლივ თეთრად და ცისფრად შეღებილი განიერი აივანი ერტყა, რომელსაც ზემოთ ქართული ხარატის არშია ჰქონდა მოვლებული. სახლი ორ მხრივ ბაღში იდგა. ზე გადაწურული იყო და ივნის ერთ მხარეს უკვე ჩრდილი დასწოლოდა. ჭავჭავაძის სტუმრები ყავს. ყველანი ცხენებით და ფაიტონებით მოსულა. ეტლებით და ცხენებით მარმარილოს წყაროსთან შეუგროვებია და აბანავები წყალსასმელი, რეცხავი. ხლებელნი და მეეტლენი რიგის გამო მათი ხუჩეებს და პატარა ბიჭებს ედავებიან. აივანის სტუმრებით არის შეკონწილი. ხალიჩები და ფარჩა ხავერდის ბალიშ მუთაქები დაფინელ ტახტებზე ხნიერი და ახლოდაზაყნელინების ხედა.
ხოლო მარცინაში დამაშორებითაც ახალგაზრდა ვაჟები და რამდენიმე ხნიერი თავაზიზის დგას სერიებს. ორ მრგვალ მაგიდაზე, თოვლივი თეთრ სუფრაზე, ფაიფურის ჭურჭელი კრიალებს. იმ გორსავი მოზრდილ ვარნაკეთში მასპინძლის ბაღებიდან მოტანილი ხილი ქათქათებს. ჯერ მარიამობა არ ყოფილა და ხილი ნაკურთხი არ არის. მაგრამ რა ბედენაა, ჭავჭავაძის ოჯახი რუსულ ევროპულ წესს მისდევს და აქაური ადათისგან მცირე რამ შერჩენია. ზოგის სტუმარი ჩაის არ ასვამს. მას ცივი და თეთრი წინანდალი ურჩევნია. ქალებმა კი ტკბილი მალაგა და პორტვეინი დაიჩენეს, რომელსაც მასპინძლის ფრანგი მეღვინე ამზადებს წინანდალში. კნეინები ამღვინას ბროლის ჭიქებით სრუტავენ. ალექსანდრე ცივ წინანდალს ასვამს, სტუმრებსაც ასმევს, შავსა და თხელ უგრაშებს უვაშებს. იგრეხავზე ხნიერ ორბელიანებსა და თავის მომავალ სიძეს გრიბოედოვს დინჭკილოზე ესაუბრება. წვერ ულვაშ გაპარსულ გრიბოედოვს ლურჯი ფრაკი აცვია, კერძე ერთი ორდენი ჰკიდია, კისერი მაღალ საყელოში აქვს ჩამძვრალი და მოსაუბრეს დიდრონის ათვალეებით უგდებს ყურს, ხოლო ცივი თვალები ოთხი ქალისკენ მიურბის და ვეღარ გადაუჭრია ოთახში ვინ უფრო ლამაზია: მარიამ ორბელიანი, მანანა ორბელიანი, მასპინძელის სალომე ორბელიანი თუ მისი უფროსი ქალიშვილი 13 წლის ნინო, რომელსაც გრიბოედოვმა მურილიოს მადონა შეარქვა და თვალიც დაადგა. ქალებს ქართულად და ევროპულად აზრიათ. აივანი ორბელიანთა გვარეულობით არის სავსე და დიასახლისი კნეინა სალომეც დიდი სარდლის, დავით ორბელიანის ჩამომავალია. უკლებლივ ყველა ახალგაზრდას სამხედრო მუნდირიან ჩოხა აცვია, ხნიერებს კი პორტმანჯანი კაბა და ლამაზი ფულვაჯა შეუნარჩუნებიათ. ვაჟების ერთი ჯგუფი და სამი ლამაზი ქალი გრიგოლ ორბელიანს დაუტყვევებია. თვითონაც შუშუაში ჩამდგარა და ომის ამბებს უამბობს, თანაც ყველაფერს ოდნავ ამასხარებს. გრიგოლ ორბელიანის შემოქმედებას ეკუთვნის ასევე საღამო გამოსალმებისა. ეს ლექსი დაწერილია 1851 წელს. გრიგოლ ორბელიანმა ლექსი მიუძღვნა ნინო ჭავჭავაძეს. მზე ჩაესვენა, მის შოქი გამოსალმი ჟამს კავკასზე. თავს აეხვევა ალერსი თვითქალი მამას მოხუცსა. რომ ბერაზ მთანი მდომარებ ცათამდე საყოდებონი, სხედან ვიდევნის პედაგეს ხენულ გვირგვინი ჩემკუნი. მათ კლდოვან გვერდთა შავა და ხრუბელნი ზედ დასწოლიან, დამრის ხანებით ქვეყანას წარღვნით აემოქრებიან. გაზაფხულისა ველითა ტყე შემოსილი სიმწვანით თებისა კალთებს შეამგობს, სატკბო სურნელთა მოფენით. წყალნი თით დაქანებულნი ალმასებ უფსკოლ სვივიან, თერგირბის თერგი ღრიალებს კლდენი ბანსეუბნებიან. შეწუხებული ვუმზერგზას და მასსა ეტლსა მიმსრბოლსა, მიმტაცვის ყავლის კეთილი რასა გვაქვს ამა სოფელსა, რასა გვიმშვენებს ცეცხლს ზეც სიურისა სხივითა და აღგვამაღლებს ამ სოფლით სოლისა აღმა ფრენითა. მიდიხარ სატრფო მშვიდობით, მარა დღე ჩემი კურთხევა, ცად მიმართ ჩემთვის მექნება ვიდრემდე სული მელევა. არღარაა მონაზრთვალთა გულისანისა ხელვითა, წარვიდეს ჩემი სიცოცხლე უშენოდ შრომის რუნვითა. ეტლების სატრფომ შორდების თანასწებს ჩემი მასწოლი, ზერ შორთლივს გასჩანს აღარჩანს რაღაც ავომზერშ მაგხნილნი. სიშორეს ნისლმა მიხფარა თვალთაგან ეტლე მიმსბოლი და გულით ოხვრა სიმწარეს აღმოუტევე უნები. მშვიდობით ვინცა დამატკნე სიცოცხლის ნეტარებითა, ატვისთვის გული მიყვნესის სულის წოხს განშორებითა. ვის ხილვა აღარ შემოსავს სიხარულისა ნათლითა, არ განმასვენებს წუხარეს ალერსის ხმითა ტკბილითა. მარამ ამ სოფელ შენ გარდა მიმყავდა მანო გეშებლად, რომ შენც გამშორდი დამტოვე მწუხარებისა მემსხვერპლად. წახველ წარმტაცი ყოველი საამებელი სულისა, და ვინ გამიღოს აწკარი ბედისა დაკარგულისა. ან მე უგუნურ რადმწამდა ბედისა დაუსრულება, აწ დავშდი მარტო მშვიდობით შენს გულს ნუშორდე მშვიდობა. არს მწუხარება სულისა, არ აქვს ნუგეში რომელსა, სჯობს ენას თუმდეს მაშეწყლეს მოთქმით რა ერგოს გულწყულსა. შეღამე მარტო სიჭმული ჩემი ჩივილი ვისესმის, დაყრუვდა არე მხოლოდ ხმაისმის ზოგჯერ გუშაგის. მხოლოდ სჩანს მთანი მდუმარე აყოდებულან ცათამდის და ყაზიბექსას საამოძე და ვარსკვლავი დახნათის. წყალნი თით დაქანებულნი უფსკრულს აიკარგებიან, თერგირბის თერგი ღრიალებს კლდენი ბანსე უგნებიან. მამასა და შვილთა ბრძოლა. ეს იყო ლიტერატურული ბრძოლა ძველი და ახალი თაობის წარმომადგენლებს შორის. პირველი ბრძოლა მიმდინარეობდა გაზეთის სისხლის ფურცლებზე.
თავად გრიგოლ ორბელიანი ბრძოლაში ჩართული იყო 70-იან წლებში. როდესაც ილია ჭავჭავაძე აქვეყნებდა დამამცირებელ სტატიებს, ამაზე გრიგოლ ორბელიანს ჰქონდა ყოველთვის საკადრესი პასუხი. ეს პასუხი ცნობილია როგორც პასუხი შველთან. ასევე არსებობს პასუხის პასუხი, თუმცა ამჯერად წარმოიდგენს პასუხის შველთას პირველ ნაწილს. ჰე, განუშელნო, უმატლო შველნო, საუბედურო ცუდრო შობელნო, სადღაც მიმალვით, რას როტავთ ნავით, გაბოროტებით რაც ასწევთ მამათ, უკადრისობით და უმეცრობით, ვერ დააბნელებს მათ სახსენებელს, ხოლო თქვენ სიტყვებს თქვენვე ინანებ, თქვენსო გულსუკბეს უსამართლობა, დრო მამებისა, მამაცობისა, წარვით და მათთა სახელთა ქებით, მამანი თქვენი თავის დროს ძენი, თავის დროს იყვნენ სახელოვანი, ოსმალ სპარსები, დაღესტნის მთები, ქებით გეტყვიან დიდ სამათ საქმეთ, მათ დაიფარეს, სისხლი დაიცვეს, სისხლშემოსილი მამული თვისი, დასასოხთისა, ძველი ერისა, ენა საყდარი სარწმუნოება. დრო შეიცვალა, გამები დასწავლა, გაგეღო ჩვილებს სახლის სიბრნისა, ცოდნის მამები, პროფესორები თქვენთვის მოცლილნი, თქვენთვის ქადაგნი, თქვენ გასწავლებდნენ, დამზად გაძლებდნენ, რაც შეეძნათ საუკუნეებს, ჩვენც მოგეშავდეთ, გოლეთ ხარობდით, შვილი მამასა ემჯობინება, და მოგელოდეთ დიდი სიმედით, სიხარულისა ხელვით ახსილნი, ვითმინოთ, მოვლენ და გაგვინათნი, სწავლისა ლამპრით დავრდომი მხარეს, ჩვენც მივეგებობთ ღია როლებით, ღირსთა შვილებთა კურთხევის სიტყვით. მოვიდნენ და რა, სულ ჩაგვამწარა, ვაი ჩვენ სიმედს, ვაი თქვენ მოსვლას, პირველად იწყე სკოლა გამართს, სქვით ახლა მხარე გაგვინათდება, მანი საწყალი, უბიცნო გუნი, სწავლად მისული წახნეს ზნეობით, უსასრეება ურწმუნოება, უმანკო გულში მაჩაუნერგეს. როცა რადგინდა, ღმერთი რადგინდა, ჩვენი გონება არ ჩვენი ღმერთი, და დაიწყელა თქვენი აქოსვლა, და თქვენი სიბრძნის ნაკოფ ნიშხანი. ღმერთი არ არის, შენთვის ნუ არის, შენ რა გაწუხებს რომ სუფებს ხვისთვის, სხვათა ხელი ყვეს კეთილსა საგმის, სტამბით მოფინო სწავლა მამულსა, აღჩნდნენ მწერლები, ჟურნალისტები, ვაი საბრალოს, ვაი ჩვენს ენას, მათ უსწავლელთა, სრულ უსწავლელთა, სრულ წაგვიბლიწეს ენა მდიდარი, ენა მაღალი, მის ძალი მადლი. ფესასურველო, გვირთა მამულო, უთუ შენ მართა ესრე დამცირდე, რომ შენსა ბეცსა, შენსა იმეცსა, აი ხელმწიფნენ სრულ პოეტები, სრულ ლიბერალნი პატრიოტები, მესხი მეველი მელი ქაღები. აჰა, ცხრა ზმანი სახელგანთქმული, ზმანი გულითა ჩეთვისებული, ვით წმინდა მსხვერპლით საჩეწერული, ერთჯამს ერთომში ერთა დაკლული. აჰა, ერთგული ამი ლახვარი, თავდადებითა მეფისთვის მკვდარი, ვით მეფის ძალნი, ოთხი ძალნი, თითო ერთჯარა დაფასებული. აჰა, სჯულისა წიგნითა ვახტანგ სვედამწარებული, სწავლის მოყვარი, ფარველი, გონება ამაღლებული, უცხოსა ცისქვეშ მარტოობს მისი საფლავი ობოლი, დაუტირავი ჩვენთაგან, ჩვენთვის კი დამიწებული. ღმერთო გვისმინე, მეფეს მოჰფინე, ძლევა კურთხევა მადლი ზეციერ, ჩვენ და დიდებად ბედნიერებად, მეფე გვიცოცხლე მრავალჟამიერ, მრავალჟამიერ, მრავალჟამიერ. გინდ მეძინოს, მაინც სულში მიზიხარ, თვალთავახელზე წამწამზე მიზიხარ, თვალვისა შენი წელი მგონია, მაგ წელზე და ცისარტყელა მგონია, ეგ თვალები ცაში ელვა მგონია, ვარდის სუნთქვა შენი სუნთქვა მგონია, როს მეღირსოს თქვა გეთაყვა ჩემი ხარი. გინდ მეძინოს, მაინც სულში მიზიხარ, თვალთავახელზე წამწამზე მიზიხარ, ათი გზა მაქვს, ათივე შენსკენ მოდის, ფიქრები მაქვს წინ შენი სახე მოდის, მინდა რამს თქვა შენი სახელი მოდის, ჩემს გულში რა ამბებია რა მოდის, ერთხელ მაინც მკითხე აგრე რათა ხარ. გინდ მეძინოს, მაინც სულში მიზიხარ, თვალთავახელზე წამწამზე მიზიხარ, ჩემს დარდებსა ვინი ნაღვის ვინ არის, ვის რა დუნდა ლოპიანა ვინ არის, მდარია თუ ცოცხალია ვინ არის, ქვეყანაში აბა რა ვინ არის, შენ არ მეტყვი ვიცი სულით ნაზიხარ. გინდ მეძინოს, მაინც სულში მიზიხარ, თვალთავახელზე წამწამზე მიზიხარ, ორთაჭალის ბაღში ნახე ვინავარ, დარდიმანდის ხინში ნახე ვინავარ, ჯამით ტოლუმბაში ნახე ვინავარ, აბა მუშტის ხრივში ნახე ვინავარ, მაშინ შეგიყვარდეს თქვა ძვირფასი ხარ. გინდ მეძინოს, მაინც სულში მიზიხარ, თვალთავახელზე წამწამზე მიზიხარ. ცივი ქუჩები პეტერბურგის შემოიარა რა, აბახს უსენედა დაუქებდა დისწული კოჭი, ბოღმა და ღიმილი გადმოღერდა ჩემო იარალად, პეტერბურგში ინატრა ნიავი კოჭრის, აი ის იყო კაცი მართლა ჯიგრიანი,
ფართო მკერდი ქონდა დამკლავები ღონიერი და რეალის ხეობაში დერგივით იღრიალა ორბელიანი იყო და სიმძლავრე ორიერის სიმძლავრე პეტერბურგის ვითარცა გენერალი ვითარცა პოეტი სიმძლავრე ქართველთა იმ სისხლით სადღეგრძელო წერდა ოღელბევარი იმ სისხლით დაღესტანში ლეკებს რომ ადენდა ცივი ქუჩები პეტერბურგის შემოიარა რა ყაბახს უსენებდა დაუქებდა დისწული კოჭი ბოღმა და ღიმილი გადმოვღერდა ჩემო იარალად პეტერბურგში ინატრა ნიავი კოჭრის ნიკოლ ბარათაშვილი დაიბადა გაღარებებული არისტოკრატის ოჯახში მისი მამა მეზობელ ბარათაშვილი თაჯი პროფესორად ითავსებდა ხოლო დედამისი ეფემია რეკლე მეორე შვილიშვილი იყო მისი გიმნაზიაში სწავლების დროს მისი მასწავლებელი იყო სოლომონ დოდაშვილი რომელმაც დიდი გავლენა მოახდინა მის მსოფლმხედველობაზე მისი ოცნება იყო რომ გამგზავრებულიყო რუსეთში და გაეგრძელებინა სწავლა მაგრამ მას ეს გაგებით ჩაეშალა უსახსრობის გამო რასაც ერთდროს არჩეული მელიტონ ბარათაშვილის ოჯახი განიცდიდა პოეტს ასევე განუხორციელებელი დარჩა პოეტის განძრახვა მოქმედ არმიაში განთესების წარსულის რეალიზაცია აწმყოთი უკმაყოფილება ეს ის ძირითადი საკითხებია რომლებიც რომანტიკოსების შემოქმედებას ახასიათებს მაგრამ ობიექტურობა მოითხოვს ნიკოლოზ ბარათაშვილის სხვა წინამორბედებისგან რამდენიმე ნიშნის მიხედვით გამოარჩიათ მან პირადი ტრაგედია წამოწია წინ საკუთარი ხვედრის მიუღნებლობაა მისი შემოქმედების გამსასწრელი ჩვენი აზრით ბარათაშვილის პოეზია სულ სხვა გზაზე მოსიარულე პოეზიაა მის შემოქმედებაში დიდი როლი წუთისოფულში ადამიანის როლსა და დანიშნულებას ეძღვნება ლექსი მერანი ეს ალეგორიულად გადმოსცემს საკუთარ თანგაწირულს რაფას წუთისოფლისგან თავის დასაღწევად მან ამის გამოსახატავად რბოლა გამოიყენა რომელშიც მერანი ანუ ბარათაშვილის მებრძოლი სული და შავი ყორანი ანუ წუთისოფელი არკინებიან მირბის მიმაფრე ზუგზო უკლო ჩემი მერანი უკან მომჩხავის თვალბედითი შავი ყორანი გასწი მერანო შენს ჭენებას არაქ სამძღვარი და ნიაოსმიეც ფიქრნი ჩემი შავად მღელვარი გაგვეთე ქარი გააპეწყალი გარდაიარე კლდენი და ღრენი გასწი გაკურცხლე და შემიმოკლე მოუთმენელსა სავალი დღენი ნუ შეეფარვი ჩემო მფრინავო ნუცა სიცხესა ნუცა აუდარსა ნუ შემიბრალებ დაკანცულობი თავგანწირულსა შენსა მხედარსა რა მოუშორდე ჩემსა მამულსა მოვაკლდე სწორთა და მეგობარსა ნუ გავიხილავ ჩემთან მშობელთა და ჩემსა სატრბოს მე მოუბარსა საც დამიღამდეს იქ გამითენდეს იქ იყოს ჩემი მიწა სამშობლო მხოლოდ ვარსკვლავთა თანამავალთა ვამცნო გულისა მე საიდუმლო კნესა გულისა ტრფობისა ნაშტი მივცეს ზღვის ღელვას და შენს მშვენიერ საყდაცებულს გიჟურსავ ტოლვას გასწი მერანო შენს ჭენებას არაქ სამძღვარი და ნიაოსმიეც ფიქრნი შენი ჩავად მღელვარი ნუ დავიმარხო ჩემსა მამულში ჩემთა წინაპარ საფლავებს შორის ნუ დამიტირო სატრფომ გულისა ნუღა დამეცეს ცრემლი მწუხარის შავი ყორანი გამითხრის საფლავს დელოთა შორის ტიალის მინდვრის და ქარიშხალი ძვალთა შთენელთა ზარით ღრიალით მიწას მამაყრის სატრფომ ცრემლის წელს დარსა ოხერსა დამეცემიან ციურნი ცვარნი ჩემთა ნათისავთ გლოვისა ნაცვლად მივალალებენ სვავნი მყივარნი გასწი გაფრინდი ჩემო მერანო გარდამატარე ბედის სამწყვარი თუ აქამომდე არემონა მას არწაცემონოს შენი მხედარი და ემოუკნემე უპატრონოდ მისგან ოხერი ვერ შემაშინოს მისმა ბასმა მოსისმო მტერი გასწი მერანო შენს ჭენებას არაქ სამწყვარი და ნიაოსმიეც ფიქრნი ჩემი შავად მღელვარი სოდად ხომ მაინც არ ჩაივლის ეს განწირული სულის კვეთება და გზაუვალი შენგან თელილი მერანო ჩემგან მაინც დარჩება და ჩემს შემდგომად მოძმესა ჩემსა სიძნელი გზისა გაუადულდეს და შეოპოვრად მას ჰუნე თვისით შავი ბედის წილს გამოუქროლდეს მირბის მიმაფრენ ზუგზო უკლოდ ჩემი მერანი უკან მომჩხავის თვალბედითი შავი ყორანი გასწი მერანო შენს ჭენებას არაქ სამძღვარი და ნიაოსმიეც ფიქრნი ჩემი შავად მღელვარი როგორც ლექსის დასასრული ცხადყოფს ეს არ არის ერთი ადამიანის გაბრწოლება წუთისოფლის წინააღმდეგ ბარათაშვილი ცდილობს გაყვალოს გზა და დაამტკიცოს რომ ბედისწერის დამარცხება შესაძლებელია ის მოტივი რომელიც პოეტში ამგვარი სურვილი დაბადა მან ოდნავ მოგვიანებით აღწერა ლექსში ხმა იდუმალი ხმა რომელიც თავად პოეტს მოსვენებას არაძლევს და ცხოვრებაში საკუთარი ადგილი სიებისკენ მოუწოდებს ლექსის ლირიკულ გმირს სულიერ სიმშვიდე აქვს დაკარგული და წარსულზე იწყებს ოცნებას პოეტმა სამყარო გაიცნო და იდუმალი ხმაც აედევნა მას მიყვება და არც არასდროს მოშორებია პოეტი მართალი არენდობა ამ ხმას თუმცა ცდილობს იპოვოს საკუთარი ადგილი მატერიალურ სამყაროში სწორედ ამის შეუძლებლობა და სირთულე წარმოშობს იმ დათს რაც პოეტს აწევს გულზე როგორც ჩვენთვის უკვე ცნობილია ნიკოლოზ ბარათაშვილის შემოქმედება ქართული რომანტიზმის მწვერვალად ითვლება ერთ-ერთ ლექსს შემოღამება მთაწმინდაზე პოეტის შემოქმედებაში განსაკუთრებული ადგილი უჭირავს აქ გამოხატულია წუთისოფლის ამავების განცდა მიწიერი ტკივილის მოშორება და მარადიულ სამყაროსთან კავშირის ცდილობა
დაიწყე. ჰო, იმთა წმინდა. თავ წმინდა ვადგენი, შენი დამაფიქროვნი. ვერ არანი დაუდაბური. ვითარშვენიან როს მონამეს სვარნი ციური ოდის აღამოს დაშთე სამოცია გნელმი. ვითარი, მაშინ იდუმალება და ისადგურებ შენს არემარეს. რასანახავი წარუწყოს თვალთა მაშინ, შენს დორფას სერზედ მდგომარეს. ცის გასულს, ლამას ველსა ყვავილი, მოჰფენენ ვითა ტაბლოს წმინდასა. დავით გუნდრუკსა სამადლობელსა შენ დაახკმავენ სუნელებასა. მახსოვს იგი დრო, დრო საამო როს ნაღვლიანი, კლდევ ბუნდოვანო შენს ბილიკად მიმოვიდოდი. დაწყნარს აღამოს, ვით მეგობარ შემოეტრფოდი, რომ ჩემებრიგიც იყო მწუხარ და სევდიანი. ოხვით ყოველი ბუნებაც მაშინ იყო ლამაზი, მინაზებული. ჰე ცაო, ცაო, ხატება შენი ჯერ კიდევ გულზედ მაქვს აჩნეული. აცარა თვალნი ლაშვარდს გიხილვან, ტყის ფიქნი შენ და მოისწრაფიან. მაგრამ შენანდის ვერ მოაღწევენ და ჰაერშივე განიბნევიან. მე შენ სამჭვრეტელს მავიწყდები საწუთროება. გულის თქმა ჩემი შენ სიქითა ეძიებს სადგურს. ზენა არც სამყოფს, რომ დაშთო საქამოვება, მაგრამ ვერცნობენ გლახმოკვდავნი განგებას ციურს. დაფიქრებული ვიდეგ სერზედა და ცათა მიმართ მძირას თრფობითა. შემომერტყმოდა მაისის მწუხრი აღმსები ნაპრალთ მდუმარებითა. ხანდის ხან ელოდ მქროვლი ნიავი, ღელეთა შორის აღმოკვნესოდეს და ზოგჯერ ჩუმნის შემოგარენი ამით ჩემს გულსა ეთანხმებოდეს. ბაროთაშვილის ლირიკაში სიყვარული ტრაგიკული გრძნობაა. უბედური სიყვარულის ჭრილობა ღრმა და მოუსუშებელია. მაგრამ ეს მწვავე, ტკინვაული გაცდა კი არ ერთგუნავს, არამედ თითქოს ახალ სიმაღლეზე აღიტაცებს მთელ მის არსებას. როგორც ხედავთ, პოეტი სიწმინდეს სიყვარულს აძებს, მიაგნო კიდეც ღმერთის წიაღში, მაგრამ უდაბნოში თავთქა ის და პოეტი კვლავ მიუსაფარი, ობოლი რჩება. სიყვარულის დაკარგვას მოჰყვება ის ტკივილი, რასაც პოეტი განიცდის. ოს ბარათაშვილის შემოქმედებაში მოიძებნება ლექსი, რომელიც ჩვენი ეროვნული ლიტერატურის განსაკუთრებულ ტრადიციებს ეხმაურება. ეს არის ლექსი ჩემი ლოცვა, სადაც ქრისტიანულ კულტურასთან ორგანული კავშირი განსაკუთრებით კარგად გამოვლინდა. ღმერთო მამაო, მომიხილე ძეშეცდომილი და განმასვენო ნებათაგან ბოროტღელული. ნუ თუ მამასა აღარ ქონდეს გულის ტკივილი, ოდეს იხილოს განსასწრელში შემცოდე შვილი. ჰოი სახიერო, ნუ წარვიკეთ მე სასოებას. პირველ უმაგო თვით ადამმა სოდა შეცნებას, უმსხვრობა წადილ სამოთხის ამშვენიერება, განაიხილა სასოფლის მანეტარება. ცხოვრების წყარო მას წინდათა წყალთაგან შენთა, დამითხე მათში სამობანი გულის ასენთა. არა დაქლო ნავსა ჩემთა ქათავნებისა, არამედ მომეცვა სადგური მყუდროებისა. გულთა მხილავო, ცხადა შენთა გულის ასიღმე, შენ უწინარე ჩემსა უწი რას ვიზრახომე. და ჩემთა ბაგეთ რაღა დაუშენ და სათქმელად, მაშად უმილის მიმითვალი შენ და მილოცო. პოეტი თავისი განწყობილებით უთუოდ ეხმაურება მსოფლიო სევდას, თუმცა უმედობის იდეა მის შემოქმედებაში სრულიად დაძლეულია. მაგრამ პოეტის მთელ სულიერ ბიოგრაფიას მაინც ტრაგიზმის განცდა გასდევს. ეს კარგად ჩანს მის ლექსში სულიობა. ნუ ვინიწყვის ობოლობის ავაებას, ნუ ვინ ჩივის თავის უთვის ტომობას. საბრალოა მხოლოდ სული ობოლი ძნელდღაპოვოს რა და კარგოს მარტოლი. მეგობართა ნაცესავთ მოკლებული ისევ ჩქარად პოვოს სანაცვლოს გული, მაგრამ ერთხელ დაობლებული სული მარადით მეც უნდაგაშობას გული. არღარა აგზობა მასამასოფლის, ეშინიანი კრძალავის არღა იცის, ვის საუწყოს დაფარული მანგრძნობა ეფიქრება ხელმეორედ მაზდობა. ძნელი არის მარტოობა სულისა, მას ელტუიან სიამენი სოფლისა, მარად ახსოვს მას დაკარგვა სულისა, ოხურა არის შვება უბედურის. ლირიკულ ლექსში უცხოების ნება გაშლილია ზოგად ადამიანური ხედვის პიროვნების აბსოლუტური მარტოობის კატეგორიაში. ობოლი სულის მთელი გარესამყარო გაუცხოებულია, განსხვავებულია. პოეტი სული წარედ განიცდის უთვის ტომობას მეგობართა და ნათესავ შორის. როგორც ხედავთ, ნიკოლოზ ბარათაშვილის შემოქმედება მოცულია სულიერი მარტოობით და სევით. მისი ტკივილი და ჩივილი მისი თითოეულ ლექსში მკაფიოდ ჩანს. ბარათაშვილმა მის მოლიქცელში ღრმა ფსიქოლოგიური შინაარსითა და თანამედროვესადმი მიმართული ბასრის სევდიანი ირონიით გამოხატა მკაცრი ბედის და აუტანელი სივიწროის განცდა. ტატონ გრიგოლ ოვირიესკიძე ერთი წერილი მისწერა 1853 წლის 31 აგვისტოს ბიძასა და ძმისშვილს შორის კიდევ კარგი ურთიერთობა იყო. ისინი ხშირად წერდნენ ერთმანეთს წერილებს. ისინი ორივე რომანტიკოსები იყვნენ. გარდა ამისა, მათ სამხედრო სამსახურისადმი სიყვარული აერთიანებდათ. გრიგოლ ორბელიანი გმირთა საინტერესო რომ კარგად ჩანს ბარათაშვილის სულიერი მდგომარეობა. ის წუხილი რაც ახსახული აქვს თავის დაწერმებში, გაერთიანებულია ამ ერთ წერილში. ნიკოლოზ ბარათაშვილი წერილს არამხოლოდ გრიგოლ ორბელიანს, არამედ მაიკო ორბელიანსაც წერს. მეგობარს ის დას უწოდებს. ის ამ წერილში საკუთარ სულის მარტოობაზე საუბრობს. ამბობს, შენ წარმოიდგენი მაიკო, სიცოცხლე მამდუდრებია ამდენი მარტოობით. საყვარელო ძმაო გრიგოლ, არა,
უკაცრავად მთავარო ავარისაო, ემირავარო, ატილოს ტახტაც მდომარეო. ჭეშმარიტა და არ ვიცი, მე ვარ დამნაშავე შენთან მოუწარულობისა თუ არა. ვისთანა ჩემთან მოწერილი წიგნი წავეკითხე. ყველასთან ხუმრობისა და ლანცხვის მეტი არა იყო რა. ჩემთანო ფარატინი გამოგეგზავნა, ისიც დაპირების მეტი არა იყო რა. მე ბინიანად მინდა შენთან ლაპარაკი და ხომ იცი, საწყინო ამისთან ლაპარაკის გაცრუება. საკურველია, რომ ქართულ კაცს, როდესაც დიდებული და ძლიერი უნდა შეიქმნეს, არა აქვს ეს შორს მხედველობა. რომ როდესაც დაატყოს თავისო ბერდებიო, ყოველს თავის მემკვიდრედ ვიყო. მოამზადოს, მისცეს გზას სოფელში, გამოიყვანოს კაცად და როდესაც თვითონ დაეცეს, მაშინ მაინც კიდევ ჰქონდეს შემძლებლობა და ხმა, ერთსა შორის თავის მემკვიდრის შუამავლობით. ახლა მე იმას ვამბობ, რომ შინაგანი ხმა მიწევს საუკეთესო სხვედრისკენ. გული მეუბნება, რომ შენ არ ხარ ახლანდელის მდგომარეობისთვის დაბადებულიო. ნუგძინავსო, მე არ მძინავს, მაგრამ კაცი მინდა, რომ ამ პატარა ღრეკელს გამოვიყვანოს და დავდგე გაშლელ ადგილას. ოჰ, რა თავისუფლად დამოვისუნთქავ მაშინ, რა ხელმწიფურად გადავხედავ ჩემს ასპარეს, ჩემი ფიქრი მანდეთ მოქრის. ეცადე, რომ ეს შენ კაფტა დამანიშვნინო. ხომ არ პირობი წახვალ, რომ ეს მოგეხდინა ჩემთვის. ვიცი, დაგავიწყდა, მაგრამ არა, არ დაგვიწყებია. ეს იმსნეულების ბრალია, რომლისა გამოც ქართველი თავიანც არ გამოადგება. მე ახლა ვმატყობ გული, რომ ჩემს ამ ხურვალე განსჯას გამიტრიზავებ. ემირობა მას ხრა დაიგდა და მომალის დიდების ფიქრს რას უზავ. სხვებს შენიცი. ჩაიდა იმ დიდი გენიის შემოქმედება და ცხოვრება მის შესახებაც რომად დაწერილი იყო. უამრავი ადამიანი, რომლებიც ნიკოლოზ ბარათაშვილის ახლო იყვნენ, მას მოიგონებდნენ. ზოგიერთაც ის დიდი გენიოსი იყო თავისი არაჩვეულებრივი შემოქმედებით. ზოგიც კი მასთან ერთად გატარებულ მომენტებს გვიზიარებს. სამწუხაროდ ნიკოლოზ ბარათაშვილი ძალიან ახალგაზრდა, 27 წლის ასაკში გარდაიცვალა. ის მაზრის მართვის თანაშემწედ მუშაობდა, სადაც მალარიით დაავადდა და მალევე ამსხვერპლა მას. ბარათაშვილის გადმოსვენება 1893 წელს განჯინა თბილისში, დიდების პანთეონში ეროვნული მანიფესტის სახე მიიღო. 1928 წლიდან პოეტის ნეშტი წმინდანის პანთეონში განისვენებს. პოეტი ბუნების აღწერით ასახავს საკუთარ შინაგან განწყობას და გადმოცემს ის პოზიციას. ასეთი ხერხი პირადი არასდროს გადმოცემა და მკითხველამდე მოტანა დამახასიათებელია რომანტიკოსი პოეტებისთვის. ლექსის ბოლომდე ბარათაშვილი ცდილობს შეიცნოს საკუთარი თავი, ამიტომ ლექსს იგი მაინც ოპტიმისტურად ამთავრებს, რომ გათენდება დილა მზიანი და ყოველ ბინძის განანათლებს და აქვს იმის იმედი, რომ მომდევნო დღე ბევრად უკეთესი იქნება.